ჩვენი სტუმარი დღეს საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი ირაკლი ჭეიშვილი იქნება. საღამოშუდოის ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხარ დღეს საღამოს. მოგესალმებით ტელემაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის. მოდი დავიწყოთ ჩვენ საუბარი პაველ ჰერჩინსკის დღევანდელი უკიდურესად არადიპლომატიური განცხადებით. გამახსენდა თუ არ ვცდები გუშინ ინდოეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ლაპარაკობდა, რომ ჩემი ელჩებიო იმის ნახევარს რომ ლაპარაკობდნენ დასავლეთის ქვეყნებში, რასაც მათი ელჩები ლაპარაკობენ ჩვენთანო, ისინი გამოყრილები იქნებოდნენ უკვე იმ ქვეყნებიდანო. როგორ შეიძლება შევაფასოთ ეს განცხადება, რომ მზია ჟურნალისტური სიმამაცისა და სამართლიანობისთვის შეუპოვარი ბრძოლის სიმბოლოა ჩვენს რომელიმე ელჩს გერმანიაში, მაგალითად ან საფრანგეთში, რომ ეთქვა იქ დაკავებული ადამიანის შესახებ ასეთი სიტყვები, რომელიც პოლიციელზე თავდასხმისთვის არის დაკავებული. რა რეაქცია იქნებოდა და საერთოდ რა არის ეს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, სანამ პოლიტიკურ ნაწილზე გადავალ და თქვენ კითხვებს უპასუხებთ, რამოდენიმე ორი დღის წინ ბათუმში მომხდარი ტრაგედიის შესახებ მინდა მიუსამძიმრო სრულიად საქართველოს გარდაცვლილების ოჯახებს. ეს იყო ძალიან მძიმე დღე ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად ერთ წუთში ჩავეტევი მინდა ესე ვთქვათ თვითონ ოცნების ქალაქზე ვისაუბრო და იქ განვითარებულ მოვლენებზე. რაც შეეხება კონკრეტულად 2019 წლიდან დღემდე, რაც ამ პროექტის ირგვლივ ხორციელდება და ზოგადად რა თქვათ ინვესტიციებიც სახელმწიფომ რა თანხაც ჩადო, რომ იქ ეს შესახლებული მოქალაქეები, რომელიც 2012 წლის 2 ოქტომბერს ჩამოვიდნენ, ესე ვთქვათ, მაღალმთიანეთი აჭარიდან და შევიდნენ და დასახლდნენ აღნიშნულ ტერიტორიაზე, იმ პოლიგონზე, სამხედრო პოლიგონზე, ძველ სამხედრო პოლიგონზე. ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს მოხდა 2012 წლის 2 ოქტომბერს, ანუ 1 ოქტომბერს მოვედით ხელისუფლებაში, 2 ოქტომბერს ეს ადამიანები იქ ჩამოვიდნენ და დასახლდნენ. ამის შემდეგ მიდიოდა მოლაპარაკებები, ლოიალურად უდგებოდით ამ პროცესს და ამათი გამოსახლება არ მოხდა თუ ვერ მოხდა, საერთო ჯამში მოვედით იქამდე, რომ თორნიკე რიჟვაძის ინიციატივით, როდესაც გახდა მთავრობის მეთაური 2019 წელს დაიგეგმა და გამოცხადა ტენდერი და დაახლოებით 40 მილიონი ლარი პირველი ეტაპი დაუხარჯეთ და იქ აშენდა 3-12 სართულიანი კორპუსი, სადაც ეს ადამიანები, ამ ადამიანებიდან დაახლოებით კი არა და 580 ოჯახი დაკმაყოფილდა საცხოვრებლად. 40 მილიონ ლარზე ამ ხელა მასშტაბის თანხაზე ვსაუბრობ, რომელიც გამოიყო. რამდენიმე დღის წინ ბათუმის მერი პირველ რიგში მეც მინდა შემოგიერთდეთ სამძიმარში, რასაკვირველია კიდევ ერთხელ გამოვხატო მწუხარება. ბათუმის მერი ყავდა პირდაპირ ჩართვაზე რამდენიმე დღის წინ, რომელმაც ილაპარაკა იმაზე, რა ეტაპზეა ამ წუთში მშენებლობა, თუ არ ვცდები, 3 კორპუსი უკვე მთლიანად დასრულებულია. პირველი ეტაპი დასრულებულია, გეუბნებით 582 ოჯახი შესახლებულია და ცხოვრობს. ეხლა 2 ჰექტარზე შენდება 9 კორპუსი, 12 სართულიანი, სადაც მოცულობა თანხის არის 100 მილიონ ლარზე მეტი. ეს აჭარის უმაღლეს საბჭოს მიერ დამტკიცებული ბიუჯეტი არის, გამოყოფილი აჭარის ბიუჯეტიდან ეს თანხა 100 მილიონ ლარზე მეტი, რომელიც მოხმარდება ადგილობრივ ინფრასტრუქტურას, ამ კორპუსების აშენებას და არა მხოლოდ კორპუსები შენდება ამ ტერიტორიაზე. შენდება სკოლა, ბაღი და შესაბამისად დაახლოებით 1000 ბავშვის ცხოვრება გაუმჯობესდება. აი ახლა რაც კაფსულა ჩააგდო პრემიერმა ბათუმში 2028 წელს დასრულდება ეგ პროექტი. ანუ 100 მილიონ ლარზე მეტს ხარჯავს აჭარის მთავრობა მაგაში. და 1077 ოჯახს გადაეცემა ბინა. ჯამში სადღაც 1600 ოჯახს 2028 წლისთვის ექნება ბინა საკუთრებაში აღნიშნულ ოცნების ქალაქში. ამის შემდეგ ძალიან ცუდი ამბავი მოხდა, ტრაგედია მოხდა. ეხლა რა თქმა უნდა ეს იყო გაუგონარი ამბავი და რავი შოკი გქონდა. და მართლა იმის მაგვირად რომ ერთი ღამე რომ რა ვიცი მე ეგლოვათ. ჩვენ მოგვასწრეს იქ მისვლა ხელისუფლებას. და ყველაფერს ცდილობდნენ, რომ 1 საათში ეს ყველაფერი პროცესი, ეს ტრაგედია დაბრალებოდა ხელისუფლებას. მე პოსტის დავწერე Facebook-ზე რა, ერთი ღამე იგლოვეთ მეთქ, ანუ ერთი ღამე იგლოვეთ და დღით გათენდება და მერე დაიწყეთ ეგ გამოძიება. რა გაირკვა ბოლოს, რომ რასაც ეს ადგილობრივი ჟურნალისტები და ოპოზიციური პარტიები იქ თუ აქ თბილისში არ აქვს არსებული მნიშვნელობა თელ საქართველოში, გვაბრალებდნენ, რომ არსებულ ტერიტორიას სამშენებლო კომპანია ანაგი ასრულებს
ესე ვთქვა სამშენებლო სამუშაოებს იწყებს შესრულებას, ღობის შემორაგვას აპირებდა ტერიტორიის და ასე შემდეგ და ანუ სამშენებლო სამუშაოები უნდა გაეკეთებინა, იწყებ ტრაქტორი მიიყვანა და რაღაცეები. ანუ თავიდან ბოლომდე ისე მიყავდათ ეს პროცესი ამ ოპოზიციურ არხებს, რომ იქ იყო ეს ორმო და ამ დროს ეს ორმო ყოფილა წლების წინ ამოღებული ორმო, სადაც ცხოვრობდა ერთ-ერთი მოქალაქე, აქ შესახლებული მოქალაქე, რომელიც იყენებდა შამბოთ თუ რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში თვითონ იყენებდა, სადაც ჰქონდა სახლი განთავსებული. ამ ადამიანმა მიიღო იმ პირველ ეტაპში სახლი, გადავიდა საცხოვრებლად, დემონტაჟი გააკეთა თავისი სახლის და ეს ღიად დარჩა ეს ესე ვთქვათ ამ 4 ორმო, სადაც წვიმის შედეგად გავისო წყალი და ეს მოხდა ესეთი უბედური შემთხვევა. ყოველ შემთხვევაში ახლა გამოძიება დაადგენს, რამდენად ბრალეულობა არის აქ სახელმწიფოსი, ვინმეს გულგრილობა არის თუ არ არის, ხომ უნდა დაელოდო ადამიანმა. 100 თვითმხილველი ყავს პირობითად ვამბობ ამ პროცესს. ვერაფერი ვერსად ვერ დაიმალებ, ამ ორმოს ხომ იქეთ-აქეთ ვერ გადაიტანს, არა? ნებისმიერი ანუ კონკრეტული პირი. ხო, არაფერი არსად და არა ერთ საათში უნდათ რომ დაგბრალებოდა ჩვენ. ხო, და ამიტომ არ მჯერა ამ ადამიანების არც გლოვის რომ აქ რაღაცა მწუხარებას გამოხატავდნენ და რაღაცა ეს ფარსის მათი ხელწერაა ეს ყოველთვის ტრაგედიებით მანიპულირება. ამ ადამიანებს ეგუნდათ რომ რაც შეიძლება ქართული ოცნებას მეტი დააბრალონ, შეასუსტონ პოზიციების ხელისუფლების და ქართული ოცნების და თვითონ რაღაც დივიდენდები ამით დაიწერონ და ეხლა გაჩერებულები რა თქმა უნდა. ეს ოცნების ქალაქი მხოლოდ ამ ტრაგედიის დროს გაახსენდათ. ის რაზეც თქვენი ლაპარაკეთ აქამდე 5 წუთის განმავლობაში არაფერი მათ ტელევიზიების მაყურებელმა საერთოდ არ იცის. ის რომ ამ ყველა პროექტი კეთდება. თუ იმას იტყვენ არ დაუპატიჟებს, დაუპატიჟებლად ყველგან დადიან. და ყველაფერს აშუქებენ, ამხელა კაფსულა ჩაგდო პრემიერმა 100 მილიონზე მეტი ის რა ქვია ბიუჯეტიდან ფული იხარჯება. 1070 ოჯახს სახლი უნდა გადავცეთ, 1000 ბავშვი ცხოვრება გაუმჯობესდება, სკოლებს, ბაღებს, სკოლას, ეს არ აინტერესებს, მათ აინტერესებს მხოლოდ ტრაგედია, იმიტომ რომ ეს აძლევს ხელისუფლებაზე დარტყმის საშუალებას. იქ მივიდა ჩვენ. ბათუმზე დავიწყეთ ლაპარაკი და მოდი ბათუმზე, მოდი გადავიდეთ ჩვენს შემდეგ თემაზეც, პაվել ჰერჩინსკის დღევანდელი განცხადება. ბათუმელების დამფუძნებელი ჯერთი, არ მესმის მე მზია ამაღლობელს რატომ წარმოაჩენენ როგორც რატომ წარმოგვიდგენენ როგორც ჟურნალისტს ან ოპოზიციის მხარდამჭერს ამ საქმეში, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ საქმეში ის დაკავებულია არა თავისი შეხედულებების ან თავისი პოლიტიკური პოზიციების გამო, არამედ კონკრეტული ქმედების გამო, რაც ნებისმიერ ქვეყანაში მიუხედავად ნებისმიერი პოლიტიკური შეხედულებებისა იქნებოდა პასუხისმგებლობის საფუძველი. ხო და მოკლედ ევროკავშირის ელჩმა დღეს ქალბატონი მზია კიდევ ერთხელ გამოგვიცხადა სიმამაცისა და სამართლიანობისთვის შეუპოვარი ბრძოლის სიმბოლო და სხვათა შორის შიმშილობის შეწყვეტისკენაც კი არ მოუწოდებია მას მისთვის. აკეზება იყო რა თქმა უნდა. პირიქით არ შეეწყვიტა შიმშილობა. მე ეს წავიკითხე მის განცხადებაში დღეს და ზოგადად სანამ მის განცხადებაზე კომენტარს გავაკეთე, უბრალოდ მას მინდა ვკითხო, რომ ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანაში, ამერიკას დავანებოთ დღეს თავი. თუნდაც ამერიკაში, ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის სადაც თვითონ არის იმ ქვეყნიდან პოლონელია, ხო, რამდენადაც ვიცი ევროკავშირის ეს ელჩი პოლონელია, რამდენადაც ვიცი. თუნდაც თავის ქვეყანაში. მგონი არ მახსოვს ზუსტად რომელი ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანაში. პოლიციელს რო ხელით კი არა სიტყვიერი შეურაცხყოფა რომ მიაყენოს მოქალაქემ, ხომ დაახლოებით წარმოგიდგენიათ რა სანქციები იმ წუთას რა შეიძლება მოხდეს იმ დაახლოებით 9 საათის შიგნით. მე არ ვამბობ შემდეგ პროკურატურა სასამართლო როგორ დაამძიმებს იქაური კანონმდებლობით. რამდენი პრაქტიკული მაგალითი ვნახეთ, აქციების დარბევა რასაც ნებისმიერ ევროპულ სახელმწიფოში. პოლიციას ხელის გარტყმაზე არ ვამბობ, მაგალითად დააზიანა თუ არ დააზიანა, ქალის ხელი იყო თუ კაცის ხელი იყო, მაგას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს მუნდის პოლიციელის, ზოგადად პოლიციელის ინსტიტუტს და პოლიციელს რომ ხელით შეეხები ადამიანები, როდესაც ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე დგანან. როცა ომი იყო საქართველოში 2008 იყო თუ მანამდე ომები, ესენი იყვნენ წინა ხაზზე. პოლიციელები და შინაგან საქმეთა სამინისტრო და თავდაცვამი ესენი იბრძოდნენ, ხომ? და როცა ხელით ეხები პოლიციელს, ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანაში, ამას ხო მაქსიმალურად სიმკაცრით ეკიდებიან ნებისმიერი ევროპული ქვეყნები, ხო თვითონ იცის ევროკავშირის ელჩმა. მაგრამ ზუსტად განა არ იცის, მაგრამ ზუსტად მისი განცხადება, ზუსტად იმაზე მეტყველებს კი არ მოუწოდა, რომ შიმშილობა შეეწყვიტა. პირიქით, მას უნდოდა რომ არ შეეწყვიტა შიმშილობა, ეგ განცხადება მე ეგრე წავიკითხე პირადად მე ერთ-ერთმა მოქალაქემ ეგრე წავიკითხე რომ გმირის გაკეთებას ცდილობდნენ და შემდეგ ხერპლად გამოიყო.
და ანუ გააგრძელე შიმშილობა უთხრა ჩვეულებრივად ეს რომ ფატალური შედეგი დასრულდეს ანუ მით უკეთესზე ჰერჩინსკის მაგათ მარტო ხელში კოლექტიური ნაციონალური მოძრაობისთვის უკეთესია რამოდენიმე ადამიანის გარდა ოჯახის წევრიც და შეიძლება ახლა მე ვიცნობ მის მეგობრებს რამოდენიმე ადამიანი შეიძლება გულწრფელად შეწუხებულები იყვნენ და უნდათ რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა არ გაუარესებულიყო მზია ამაღლობელისთვის რა მე პირადად გამიხარდა და ქართულ ოცნებაში დღეს ახლა უმრავლესობის გუშინ სხდომა ქონდა დღეს რა ვიცი პარლამენტის სხდომა ქონდა მართლა გაგვიხარდა რომ შეწყვიტა და რაიმე უფრო გაუარესება ჯანმრთელობის მდგომარეობის არ ექნება მაგრამ ეს ყველაზე მეტად ვისაც გაუხარდა და უნდოდა რომ ეგ შეეწყვიტა ესე ვთქვათ შიმშილობა უნდოდა ქართულ ოცნებას მინიმუმ რომ პოლიტიკური კიდევ რაღაცა ბრალდება არ წამოსულიყო თუნდაც ელჩებისგან და კოლექტიური ნაციონალური მოძრაობისგან ადამიანური ფაქტორის გარდა ვამბობ ადამიანური ფაქტორი და შევდიოდი მის მდგომარეობაში და ყველა აბსოლუტურად რამოდენიმე ადამიანის გარდა თქო კიდევ ვიმე ოჯახის წევრი და მის რამოდენიმე თანა ესე ვთქვათ გუნდელის და მეგობრის გარდა არავის არ უნდოდა დარწმუნებული ვარ მაქსიმალურად გაუარესებულიყო მისი მდგომარეობა რომ მე მსხვერპლად გამოეყვანა აბსოლუტურად გეთანხმებით მოთ ახლა ვილაპარაკოთ მიზეზზე მსხვერპლად გამოეყვანათ და ჩვენი პოზიციები ქართული ოცნების სახელმწიფოსი მაქსიმალურად დაკნინებული იყო და მეტი ესე ვთქვათ ცეცხლი დანთებული იყო პოლიტიკური ესე ვთქვათ საზოგადოებაში ეგ იყო ევროკავშირის ელჩის მოწოდება ზუსტად მეტი არაფერი რომც მოეწოდებინა ზოგადად ვამბობ რომ შიმშილობა ეგეც ხომ არ მოუწოდა პირიქით უთხრა რომ იშიმშილე გააგზელო აბსოლუტურად არანაღოლებდა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ადამიანი თუ მართლა 2 თვე შიმშილობს ეხა თითქმის 2 თვე ხა კიდე რომ მაგას შიმშილობა გაეგზელებინა რეალურად შეიძლება და მომკვდარიყო ხო ანუ ეს რა მდგომარეობა და ეს უნდა ზუსტად მოთ ახლა ვილაპარაკოთ მიზეზზე რა არის ამის მიზეზი მე მგონია კი არა ეს ფაქტია და არაერთხელ დადასტურდა უკვე რომ ამის მიზეზი აი ამ მოწოდების და ასეთი არადიპლომატიური ჩარევის რეალური მიზეზი ევროკავშირის ელჩმა რაც გააკეთა არის გააგვანდო კიდევ ერთხელ გაგვანდო ბატონმა ტერიე ჰელანდმა რომელმაც დღეს დაწერა საერთოდ ეგადამ ადამიანის განცხადება საერთოდ პოლიგონად გამოიყენეთ საქართველო ანუ საბრძოლო ველი რას ნიშნავს ანუ პოლიგონი ხათუშეს ზურაბიშვილმაც თქვა ამას წინათ მაგრამ ერთი მესიჯ ბოქსი აქვს ბატონო ერთი მესიჯ ბოქსი აქვს ყველას ანუ ევროკავშირის ელჩს დავამატე ფიშერის განცხადება ავიღოთ 2-3 დღის წინ თქვა რომ ევროკავშირში ანუ 1.8 მილიონი დაკარგა საქართველომო რომ ეს ევროკავშირში შესაძლო მოსამზადებელ პერიოდში რასაც ეხა მოლდოვას მისცემსო ევროკავშირი რასაც მისცემს მოლდოვას შეხედე ხა ეს განცხადება რა იყო ეხა რომ გავყვეთ რა 1.8 ევროს რასაც აძლევს აქედან 300 მილიონი ევრო არის გრანტი და 1.5 მილიარდი ევრო არის 3%-იანი სესხი. ანუ მეტობაში უნდა დააბრუნოს უკან მოლდოვა. ეს კიდევ არაფერია უკრაინასთან მიმართებაში რაც გააკეთეს. ეს რომ ჩვენ მივაწექით გერმანიის ფიშერს რომ მივაწექით, მერე დააზუსტა დააკონკრეტა რომ ეს ესე იყო. ახლა ეს ხო ყველაფერი ჩანს და იკითხება, ხო, მარტივად იკითხება. ანუ ეს გააკეთა იმიტომ რომ კიდევ მეტი დაძაბულობა ყოფილიყო. დეპოლარიზაციის მაგალითად ვითომ ფასადურად რომ მოგვიწოდებენ რომ დეპოლარიზაცია უნდა მოხდესო. ხელისუფლებამ უნდა მოახდინოს ერთის მხრივ. ჩვენ გვეუბნებიან რომ დეპოლარიზაცია უნდა მოვახდინოთ. პოლიტიკური პროცესები და ესენი პირიქით პოლარიზებას ახდენენ რომ მაქსიმალურად შეცდომაში შეიყვანონ. რისთვის აკეთებენ პოლარიზებას? მოდი მაინც წავიკითხოთ. და წავიკითხოთ კი არა, აი ჩემი აზრით მთავარი ამ ტერე ჰელანდეს განცხადებაში რა იყო? ესე იგი, პოლიგონად უნდა გამოვიყენოთ ამან საერთოდ რა თქმა უნდა გამაოგნა, მაგრამ ჩვენო უნდა მაქსიმალური ზეწოლა განვახორციელოთ საქართველოსეო, რომ ვაიძულოთ თბილისი ახალი არჩევნები ჩაატაროს. რაც რუმინეთში გააკეთეს. რაც რუმინეთში გააკეთებდა. ეხლა ჩემი კითხვა ის რა მდგომარეობს. რუმინეთში რაც გააკეთეს, ეს იყო კატასტროფა, ძალიან ცუდი, სამარცხვინო რაღაც გააკეთეს რუმინეთში, არჩევნების შედეგები გააუქმეს იმის გამო, რომ არ მოეწონათ შედეგი და ამის გამო ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის მეორე პირმა და რეალურად პირველმა პირმა ჩვენ ხო ვიცით რომ ჯეიდი ვენსი არ გააკეთებდა ჯეიდი ვენსის სიტყვა შეთანხმებული იქნებოდა დონალდ ტრამპთან. დაადასტურა ეს სიტყვები ტრამპმა რომ ძალიან კარგი სიტყვა იყო. ანუ ჩავთვალოთ რომ დონალდ ტრამპმა ევროპა
გააკრიტიკა ძალიან მწვავედ იმისთვის, რაც რუმინეთში გააკეთეს და მიუხედავად ამისა, ანუ ამერიკაში სიტუაცია შეიცვალა და ევროპაში არათუ არ იცვლება. ანუ აგრძელებენ იგივეს გაკეთებას, რის გამოც თვითონ დასავლეთის ყველაზე ძლიერმა ქვეყანამ, დასავლეთის ლიდერმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რამდენიმე დღის წინ უმწვავესად გააკრიტიკა. როგორ ახსნით? ანუ ერთ-ერთი სცენარია თქვენ სწორად აღნიშნეთ, რუმინეთში რაც მოხდა და რა არ მოხდა საქართველოში რა. რუმინეთში გააუქმეს საკონსტიტუციო სასამართლოს სამამულო სამართლე, რამდენად ვიცი დღეს ვკითხულობდი გვარებსაც, ვინც რომლებიც უცხოელებმა დანიშნეს. ხო, ეს გადაწყვეტილება დეკემბერში, ნოემბერში გამარჯვებული პირველ ტურში გამარჯვებული პრეზიდენტს გაუქმეს შედეგები დეკემბერში იმ მოსამართლეებმა, რომელსაც თურმე სოროსის ფონდთან, USAID-თან კავშირები ქონია დაფინანსებები და ის გაკეთებულდათ აქაც. ხო, ისი გაკეთე, ახლა წარმოგიდგენიათ ერთი წამი, რასაც ისინი გთხოვდნენ, რომ სასამართლოზე კონტროლი ქონოდა, CESCO-ზე კონტროლი ქონოდა, ესე დამოუკიდებელი და თავისუფალი არ ყოფილიყო ეს ორი ესეთი უმაღლესი ორგანო. იგივე იქნებოდა აქ საკონსტიტუციო სასამართლო გაგიუქმებდა შედეგებს და თაგვინ, იმიტომ რომ მათთვის სასურველი შედეგები არ იყო. რუმინეთშიც იგივე მოხდა, რომ მათთვის სასურველი შედეგი არ დადგა და მაგიტომ გააკეთეს ის, რაც გააკეთეს და ვენსმა, რაც JD Vance-ის განცხადება, რაც იყო, რაც სიტყვაში, მათ წუთიან სიტყვაში, რაც პირველ თქვა, რომ შეშფოთებული ვარო ევროკომისარისო აღთოვანებითო, როდესაც სასამართლო მის გადაწყვეტილება მიიღო და იგივეს გავაკეთებთ გერმანიაშიო, თუ ჩვენი სასურველი შედეგი არ დადგება არჩევნების დროს. ორდღეშია ხოთაჟოეს არჩევნები გერმანიაში. ხო და ამის შეშფოთება ეს იყო ზუსტად მისი მიუნხენის ესე ვთქვათ კონფერენციამ, რა ვიცი, ყველაფერს. ძალიან საინტერესო იყო ასევე რომ თქვა, რომ თუ რუსეთის მხრიდან რამდენიმე ტელეგრამ არხის დაფინანსებას შეუძლია თქვენი დემოკრატია დაანგრიოსო, მაშინ რა დემოკრატია გქონიათო, ანუ ჩვენთანაც რომ ამბობენ ხანდახან ესენი რომ ამბობენ რომ და რუმინეთში რამდენადაც ვიცი რუსეთის ჩარევა იყო ვითომ მოტივი იმის რომ გაუქმებული იყო ხო TikTok-ის თუ Telegram-ის არხების ხო და Telegram-ის არა ხო თუ ეს მაშინ რა დემოკრატია გაქვს თუ რუსეთი ხო თუ რამდენიმე TikTok არხმა რამდენიმე TikToker-მა და სამ Telegram არხმა თუ დაანგრია ესე იგი ამხელა ქვეყნის დემოკრატიული სისტემა მაშინ რა სისტემაზეა საერთოდ ხო და მაგაზე ვსაუბრობ ზუსტად რომ მიუნხენის კონფერენციამ ყველაფერს ფარდა ახადა პოსტიც კი დავწერე მაგაზე რომ მგონია რომ ჩვენი დაწერილი ტექსტით საუბრობდა ვიცე-პრეზიდენტი ამერიკის წლების განმავლობაში ჩვენი პრემიერი ყოფილი მოქმედი ყველა უმრავლესობის ლიდერები ხო ამაზე ვსაუბრობთ რაც JD Vance-მა ისაუბრა მიუნხენში ამაზე ვსაუბრობ რასაც ევროპა დღეს არა მარტო საქართველოს უშვება ზოგადად და ეს ზოგადად ეროვნული ტრადიციები ზოგადად ეროვნული ღირებულებები რომ უნდა წინ წამოწიო რასაც ტრამპის პირველი განცხადება ეგ იყო იმ სახელმწიფოებთან ყველასთან ვითანამშრომლობ ვის თავის ეროვნულ ტრადიციებს და ეს ღირებულებებს წინ წამოწევს ქვეყნებიო და ხელი შეუწყოთ და მაქსიმალურად განმავითაროთ ამ მიმართულებით და არ ჩავახშოთ ეს იყო ზუსტად JD Vance-ის მესიჯი თავიდან ბოლომდე და ეს მიუნხენის რა ვიცი კონფერენცია თავიდან ბოლომდე ამაზე იყო ესე ვთქვა JD Vance-ის სპიჩი თუმცა ჩვენმა რადიკალურმა ოპოზიციამ რომელიც იქ იმყოფებოდა ეს ვერ გაიგო არ გაიგო ვერა სალომე ზურაბიშვილი და თუ კი დარჩა საქართველოში ვინმე ვინც ვერ გაიგო ეს ამბავი მინდა მათ გასაგონად თქვა სალომე ზურაბიშვილი და გიორგი გახარია იმყოფებოდნენ მიუნხენის კონფერენციაზე ეს ცალკე ამბავია ვერსესთან შეხვედრას ხო და აი ამ ამბავზეც მინდა გადავიდეთ იმიტომ რომ ცოტა დრო გრჩება იქ იმყოფებოდნენ და იქაური ვერაფერი რო ვერ გაიგეს ეს ერთია ანუ ვენსის გამოსვლა და ის რომ რას ნიშნავდა ეს სიტყვა ესენ დარბაზში არ ყოფილან კაცო საერთოდ საკონფერენციო დარბაზთან ახლოსაც არ იყვნენ ესენი. მიუნხენში ხომ იყვნენ. მიუნხენში იყვნენ. ჩაუთვალოთ რომ კონფერენციასთან ახლოს გაიარეს. საკონფერენციო ვერ გაიგეს მაინც ამ მიუნხენის კონფერენციის მნიშვნელობა, ვერც JD Vance-ის ისტორიული სიტყვის მნიშვნელობა. და აგრძელებენ კვლავ ძველ რიტორიკას. მაგრამ ეხლა მე მინდა სხვა რამეზე დაგისვათ კითხვა, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში. მათ დახვდა საზოგადოების ნაწილი, რომელშიც უბრალოდ ძალიან დიდ პროტესტს იწვევს მათი ეს მავნებლური საქმიანობა და მათ მიმართ ეს პროტესტის ისეთ ფორმას მათ წინააღმდეგ, რომელიც არ არის აშკარად ლამაზი, მაგრამ არის პროტესტის ის ფორმა, რომელიც თვითონ მათ დაამკვიდრეს. კი ბატონო, კვერცხებს აჩეხეს. ხო, ანუ მათ გვარამიას ესე იგი ვიდეო არსებობს, სადაც ის პირდაპირ იძახეს, როდესაც თვითონ უშენდნენ კვერცხებს მათ პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს. ამბობს რომ კვერცხების როლაო გამოხატვის თავისუფლების განუყოფელი ნაწილიაო და დღეს
როცა ესე იგი უკვე მათ მიმართ აქვს ადამიანების გარკვეულ ნაწილს ისეთი პროტესტი რომ მათ ესრიან კვერცხებს ახლა აღარ ყოფილა ევროპული სტანდარტი ახლა ყოფილა პოლიტიკურ მოწინააღმდეგეზე თავდასხმა მოკლედ კვერცხებზე სანამ გადავალთ ის ალამბერსესთან შეხვედრაზე მინდა ეს განმარტება გავაკეთო როდესაც ალამბერსე ჩამოვიდა და პრემიერს შეხვდა საქართველოში ოფიციალური ვიზიტით, მაშინ გახარია გამოვიდა და საეჭვო კაცი ეძახა და საეჭვო დროსო ჩამოვიდა და საეჭვო განცხადებები კორუმპირებული ეძახა. ეხლა მაგას ნიშნავდა საეჭვო კაცი, საეჭვო განცხადებები, საეჭვო შეხვედრებით კორუმპირებული ეძახა და სხვათა შორის აეროპორტში რომ დახვდნენ საეჭვო კაცს რატო საეჭვო რომ იყო, იმიტომ შევხვდი, ანუ იქაც კი აღიარა რომ საეჭვო კაცსა კორუმპირებულს ნიშნავს თავიდან ბოლომდე და ასე უტიფრად ეჯდა წინ ალამბერსეს და ნუ ალბათ თვალებში ვერც უყურებდა, არ ვიცი ახლა მან როგორ ხდება ახლა ეს მაღალი დონის შეხვედრები, იქ უტიფრად ეჯდა და კიდე რაღაცებზე ესაუბრებოდა გახარია. ანუ ამაზე მინდა ერთი პატარა კომენტარი გავეს, ყველაფერი ადამიანის ქვეცნობიერში ილექება და შესაბამისი რეაქცია აქვს მერე ადამიანზე, ეს რეაქცია გამოიხატება არჩევნებში. ამიტომ არის რომ 900,000 ხმით მეც იღებს ხელისუფლება მთლიანად აღებულ ოპოზიციასთან შედარებით არჩევნების პერიოდში. ეხლა რაც ავიღეთ 1,200,000 ხმა ვიღეთ ჩვენ და 330,000 ხმა აიღო მოთხოვნა ოპოზიციურმა პარტიამ, იმიტომ ესეთი თავმოყვარეო გადაწყვეტილებებს რომ ღებულობდა ჯერ აგინებ ევროსაბჭოს გენდივანს და მე ჩადიხარ მას და პირისპირ უზიხარ და ეძახი კორუმპირებულს და მე კიდე პოლიტიკურ ესე ვთქვათ შეხვედრებს აწყო მაგაზან, იმიტომ და ხდება ესე ვთქვათ აღშფოთებული მოქალაქე და შესაბამისად მოგთხოვს მაგაზე პასუხს. ეგ არის და ეგ რაც შეეხება კვერცხების ნაწილს. ეხა, როდესაც მოსამართლეებს უშენდნენ თავში კვერცხებს, ერთი თვის წინ დაახლოებით რესტორნიდან როცა გამოდიოდა მოსამართლე და კვერცხებს როდნენ, მაშინ არავის არ დაუგმია, არც ერთ ელჩს. მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში კოლექტიური ნაციონალ-მოძრაობიდან და ოპოზიციური პარტიებიდან არც ერთი ოპოზიციონერი არ გამოსულა და ეს არ დაუგმია. მეც გეტყვით, გვარამია გამოდიოდა, როდესაც ესეთი შემთხვევები იყო და იძახოდა, რომ ეს არის ევროპული სტანდარტი, ეს არის ევროპაში მიღებული სტანდარტი კვერცხით პროტესტის გამოხატვა. ვერ გავიგე ხა იმათი კვერცხი ევროპულია და სხვა კვერცხი, რომელსაც მათესვიან, ის არაევროპულია. დღეს ეხა სალომე ზურაბიშვილის ბრიფინგს სანამ აქ მოვიდოდი უსმენდი, რომ სასამართლოში მიმართებოდა ბოლომდე უნდა ჩაუყვეოდა. მოლოტოვის კოქტეილით რომ ცოცხლად პოლიციელს წვავდა მოქალაქე, იმას იწყალებდა სალომე ზურაბიშვილი და შეიწყალა ეგეთი მოქალაქე. ცოცხლად დაწვის მაგალითს რომ გვაჩვენებდა შუა რუსთაველის ქუჩაზე, ესეთი მოქალაქე შეიწყალა. მოლოტოვის კოქტეილს ცეცხლом წაუგიდა პოლიციელს და ხა თვითონ კვერცხის სროლაზე მიყვება ერთ-ერთ მოქალაქეს ბოლომდე სასამართლო პროცესზე უნდა გაუყეოდა. ხა ის მათთვის თუ ეგ მიღებული იყო თავის დროს და მოქმედ მოსამართლეზე კვერცხის სროლა იყო მიღებული, არა მარტო კვერცხის სროლა, ზოგადად ბულინგი პოლიტიკურად, ანუ მათგან განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანებზე მათ აიყვანეს, ანუ მიიყვანეს ისეთ წერტილამდე, რომლის იქეთაც აღარაფერი აღარ არის. ჩვენ მათგან ვნახეთ ბავშვებთან ერთად ადამიანებზე თავდასხმა, იმ ადამიანებზე თავდასხმა, როცა ისინი ოჯახის წევრებთან და ცილეწლოვან შვილებთან ერთად იმყოფებოდნენ, სახლში მივარდნა. არ ვიცი, იქამდეც კი მივიდნენ, რომ რაღაც კამპანია ქონდათ, რამდენიმე კვირის წინ იყო ხომ ის კამპანია საჭმელში ჩაუფურთხეთო, ანუ ამას მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობა თუ იზავს. ეგეთი, რა ვიცი, არც ერთ ოპოზიციაში. არა, ხო, ოპოზიციაშიც ვიყავით ახლა ჩვენ 2008 წლიდან 12-მდე ოპოზიცია, 4 წელი ოპოზიციაში ვიყავით. რა ვიცი, მანამდე ასლან აბაშიძის ოპოზიციაში ვიყავით, ნუ აზრად არ მოგვსვლია, რომ ადამიანს შეიძლება საკვებში ან საჭმელში, რა ვიცი, ჩაუფურთხო და ის კერძი მიატანინო მიმტანს. ნუ ეგეთი მხოლოდ მაგათ მოუვათ ეგეთი რაღაცა. მართლა არსად არ გამიგე, არც წამიკითხავს, ალბათ ვინ ასწავლა, ვინ ურჩევს, ანუ ეს უნდა მოიქცენ. რავი, ეს მხოლოდ ალბათ თვითონ თუ გააკეთებენ ეს ოპოზიციონერები, ვინც არიან დღეს. კოლექტიური ნაციონალურ მოძრაობა. ხო, არ ვიცი, მეც გაოგნებული ვარ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, არ არის სასიამოვნო, როცა პოლიტიკურ ოპონენტებს ან ერთი ან მეორე მხრიდან კვერცხის სროლით უწევს პროტესტის გამოხატვა, მაგრამ ამათი უტიფრობა მართლა თქვენ არ მომწონს. ეხა ეს კვერცხის სროლის ფორმა ეს დახვედრა და კვერცხის თავში დაშენა არ მომწონს ეს ფორმა და ვერ მიჯნები. ახლა დღეს პარლამენტის თავმჯდომარეაც იგივე განცხადება გააკეთა და თავიდან ბოლომდე ვიზიარებ მის პათოს. მე არ მომწონს ფორმა. მაგრამ ამათი უტიფრობა გაცილებით უფრო ამაზრზენია ვიდრე კვერცხის სროლა. მოსული იყო და დაეგმო მოსამართლეზე კვერცხის სროლა, დღეს სხვანაირად შევაფასებდი კიდევ ამ კონკრეტულ შემთხვევას. პარლამენტი ვახსენეთ და მოდი პარლამენტში დღეს მიმდინარე პროცესებზეც ვილაპარაკოთ, რამდენიმე წუთი დაგვრჩა. ესე იგი, მიმდინარე კვირაში
უკვე დარეგისტრირდება, როგორც დღეს გავიგეთ, დღეს გახდა ოფიციალურად ცნობილი ფარას ქართული ვარიანტი, უბრალოდ კოპირებული ვარიანტი და ამ კანონის მიღების შემდეგ არსებული გამჭვირვალობის კანონი გაუქმდება შესაბამისად. ახლა მე მინდა კითხოთ, როდესაც უმრავლესობის წარმომადგენლები მოდიან ამ გადაცემაში, ყველა მათგანს ვეკითხებით, თქვენც მინდა კითხოთ, ანუ რა დაგვაზღვევს, ანუ თუ არსებობს უკვე რაღაც მონახაზი ამ კანონის პროექტის ქართულ ენაზე, გულისხმობთ, რომ ამ ინგლისური ვარიანტი ამერიკული კანონის გვაქვს ნანახი, რა დაგვაზღვევს იმისგან, რომ ის ახალი კანონიც არ უგულებელყონ, მოდი ესე ვთქვათ, აი ამ რადიკალმა NGO-ებმა და არ დარეგისტრირდნენ. ახლა ხო მოქმედებს კანონი, მაგრამ არ რეგისტრირდნენ. ჩვენ ახლა რაც მივიღეთ, იყო შარშა რაც მივიღეთ, იყო რბილი ვერსია, ესე ვთქვათ, ამერიკული კანონის, რამაც ესე ვთქვათ, კონკრეტულმა NGO-მა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა გვერდისავლით არ დარეგისტრირდნენ, დეკლარაცია არ შეავსეს და ასე შემდეგ და შესაბამისად ეს კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ იყო რბილი ვერსია ამერიკული ვარიანტის და ვერ იმუშავა ისე, როგორც ვთქვათ, უნდა იმუშავებს ამერიკული ვერსია. ხა რაც შეეხება ამერიკული ვერსია არის მოქმედი ვერსია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ხა თუ რაიმე კანონი არის მიღებული, ვფიქრობ, რომ ეს არის საუკეთესო ვერსია, რაც ამერიკელებს აქვთ და მუშაობს ეს კანონი. თუ დავეყნობით ამერიკის პრაქტიკას, იქიდან გამომდინარე, ჩვენთანაც იმუშავებს აღნიშნული კანონი და გვერდს ვეღარაულიან მინიმუმ ამ აღნიშნულ კანონს. იმიტომ თავიდან ბოლომდე კოპირებულ ვერსიას ვარეგისტრირებთ ახლა ესე ვთქვათ, პარლამენტში და უფრო საზოგადოებისთვის გახდება ცნობილი ქართული ვარიანტიც, ესე ვთქვათ, როგორც კი დავარეგისტრირებ და უფრო მეც ვისაუბრებ, ამის იქნება მსჯელობა, განხილვები და ასე შემდეგ. ანუ თავიდან ბოლომდე პირდაპირ ვაკოპირებთ, ერთ-ერთში წერტილმძიმეს ვაკოპირებთ და ისე ვაინიცირებთ პარლამენტში. ვერ მოგვედავებიან. ხო მოსწონთ, ამერიკა ხო არის санიმუშო სახელმწიფო, როგორც მე მგონი JD Vance-ის გამოსვლის მერე აღარ იქნება მათთვის სადეთ, აი ერთი თვისში, თუ ამ სტუდიაში კიდევ მოვალ, აი გავიხსენებ ერთი თვის შემდეგ, უკვე მთელი ევროპა ალბათ მთელი თუ არა, ყოველ შემთხვევაში ნაწილი მაინც იქნება უკვე ტრამპის და დღევანდელი ადმინისტრაციის ოპოზიცია. ჩვენები აბსოლუტურად ყველა ოპოზიციაში იქნება, ოპოზიციონერებს საუბრობ, კოლექტიურ ნაცრულ მოძრაობას, უკვე კრიტიკა მიდის, მაგრამ ჯერ ვერ ბედავენ. ჯერ ვერ ბედავენ თავიდან ბოლომდე, რომ აკრიტიკონ, ესე ვთქვათ, პირდაპირ აკრიტიკონ ამერიკის შეერთებული შტატები და ადმინისტრაცია. დღევანდელი აქედან გამომდინარე კანონს რომ დაუბრუნდეთ, კოპირებული ვერსია ხო არის санიმუშო კანონიც ამერიკაც დასავლეთს, ესე ვთქვათ, ვაკოპირებთ თავიდან ბოლომდე და ვღებულობთ ანალოგს ზუსტად ამერიკული კანონის. იქნება რაიმე პრეზიდენტი. ისევე როგორც მედიაზე ბრიტანულ კანონს. ბრიტანულ კანონშიც რაც შეეხება ბრიტანულ კანონშიც თავიდან ხო იცახია, რომ მედია საშუალებები არ იზღუდება, თავისუფალი სიტყვა არ იზღუდება. ნებისმიერ ოპოზიციონერი რო გააჩერო დღეს ბრიტანეთში არ იზღუდება, გეტყვიან. 100%-ით მუშაობს. ყველაზე მაღალი სტანდარტი იქნება, ყველაზე მაღალი ჩვენთან. და რაც სიძულვილის ენა დათესა ეს ოპოზიციურმა ხმა წლების განმავლობაში მე ვიყავი ერთ-ერთი ამის მსხვერპლი 2014-2015 წლებში, სადაც სამწლიანი სასამართლო პროცესი მქონდა, საჩივარი მქონდა შეტანილი და შესაბამისად პირველი და მეორე ინსტანციაც მოუგე აბსოლუტურად ესე ვთქვათ, რუსთავი ორი იყო მაშინ, ვინც მე ბრალი დამდო რაღაცეებში რა და ერთ-ერთი ოპოზიციონერის ხელით გამოიყენეს. რაც ამ წლის განმავლობაში, ამ წლების განმავლობაში სიძულვილის ენა დათესეს, რაც პირზე მოადგებათ, რომ ყველაფრის თქმა შეუძლიათ. აბსოლუტურად ნებისმიერ რამე შეიძლება დააბრალონ ადამიანს. დღეს სხვათაშორის პოსტივის Facebook გვერდზე წავიკითხე, გერმანიაში კანონი, რომელიც Facebook-ზე დაწერილი, ესე ვთქვათ, ადამიანის სოციალური ქსელითაც დააბრალო რაიმე, იმაზეც კი სისხლის სამართლის დანაშაულია გერმანიაში, ვიდრე ვთქვათ ტელევიზიაში, ესე ვთქვათ, არა მარტო ტელევიზიაში გაჟღერებული ესე ბრალდებაზე რა, ანუ ჩვეულებრივ სოციალურ ქსელშიც რომ თქვენ და წავიკითხეთ თქვენს Facebook გვერდზე, სოციალურ ქსელში რომ დააბრალო ადამიანს ან ტყუილის ტირაჟირება მოახდინო და კონკრეტულ ადამიანს შეურაცხყოფა მიაყენო, არის სისხლის სამართლის დანაშაული. დღეს წავიკითხე და გაუგნებული ვიყავი ხა რავი რატო უკვირთ ჩვენთან ბრიტანულის კოპირებული ვერსიის მიღება ვერ გავიგე. ამით დარეგულირდება ერთხელ და სამუდამოდ პირზე რაც მოგადგება გადაუმოწმებლად ამის ლაპარაკი არ შეიძლება. და უნდა მივეჩვიოთ ამ სტანდარტს. უნდა მივეჩვიოთ ამ სტანდარტს, სამწუხაროდ ამოწურეთ ჩვენთვის განკუთვნილი დრო. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მომზადებისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, ანალიზისთვის, შეფასებებისთვის. ირაკლი ჭეიშვილი საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი მაყურებელს შევახსენებ პოსტ-ანალიტიკა დღეს ამით დასრულებულია, ხვალამდე გემშვიდობებით დროებით. მადლობა.